გაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი, ესე იგი უსაყვალესი ადამიანი, პიროვნება, უმაგრესი მომღერალი, ჩემი ფავორიტი ადამიანი, ასე ვიტყოდი მე, რომელიც მე პირადად ძალიან ძალიან მიყვარს და არა მარტო მე და ძალიან ბევრ ადამიანს, ვინც ახლა უსმენს არ დაიდარდოს გაუხარდება მისი სტუმრობა არ დაიდარდოში, ლაშა ღლონტი გვესტუმრა. მოგესალმებით, მოგესალმებით. და გამოჟიდობის. მე ასე გრძნობ თავს, როგორც საკუთარ სახლში ისე. ხო არა, არ დაიდარდოს და ძალიან მაგარია. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ არ დაიდარდოსთან ერთად დავიბადე, ასე ვთქვა. ჩემი შემოქმედება. დავიბადეთ, ხო? ჩემი შემოქმედება არ დაიდარდოსთან ერთად დაიბადა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემს ცხოვრებაში და დიდი მადლობა. ამიტომ ყველა პრემიერა ჩემს გარშემო რაც მოხდება არ დაიდარდოში გამართება. ხო, ასეც ხო ხდებოდა ისედაც და მადლობა შენ ერთგულებისთვის, სიყვარულისთვის. და ეხლა გითხარი, აბა რა ხდება შენთან საინტერესო? მე როგორც ვიცი, ძალიან მაგარი სიმღერით გვესტუმრე, რომელსაც დღეს მოვისმენთ. აი ხო, ცხოვრებაში, ხო, ბავშვობაში ადრე უსმენ სიმღერებს, რომელიც მთელი ცხოვრება მიყვება და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩიქოვანების ოჯახს, ცნობილი მომღერალი ოჯახი გახლდათ ჩიქოვანების ოჯახი და კერძოდ გიგლა ჩიქოვანს, იმიტომ რომ ამ ადამიანებისგან ვიცი მე ეს სიმღერა. მთელი ბავშვობა ამ სიმღერას უსმენდი ამ ადამიანების შესრულებით და ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი იყო ჩემი ცხოვრების ამ ოჯახთან ურთიერთობა მუსიკალური კუთხით. მე დავმეგობრდით მე და გიგლა, აი შვილი აი ამ დიდებული ოჯახის და როდესაც ვაპირებდი ამ სიმღერის ჩაწერას, არ ვიცოდი ამ სიმღერის ავტორი ვინ იყო. ხო. და გიგლას დაურეკე და გაღმოჩნდა, რომ ამ სიმღერის ავტორი, ნაწილის ავტორი ამ სიმღერისა, პოპური არის. ხო. არის ბატონი გოგიჩლაიძე, არაჩვეულებრივი ქართველი კომპოზიტორი, აი ვინც არის ის კუკარაჩა ფილმი მუსიკის ავტორი, გენიალური ქართველი კომპოზიტორი და არაერთი შესანიშნავი სიმღერის ავტორი და ტექსტის ავტორი ჩემ და სასიხარულოდ და საბედნიეროდ არის ბატონი გიაფერაძე და რა ვიცი, ძალიან მიხარია და ძალიან ბედნიერი ვარ და მინდა ბატონ გოგის დიდი მადლობა უთხრა, მინდა გიგლას და ჩიქოვანების ოჯახს დიდი მადლობა. მე ვიცი რომ ძალიან შეიძლება ყარებს ამ სიმღერას მსმენელი. არ გეტყვი რა სიმღერაზეა? სიმღერა რა თქმა უნდა სიყვარულზეა და სიმღერას ქვია ასე დავარქვით. ბევრი ვერსია იყო, ბევრი ვარიანტი, მაგრამ მომხვიე ხელები ასე ქვია. მომხვიე ხელები. ალბათ ასე დაერქმევა ამ სიმღერას და მისამღერში არის ესეთი ფრაზა. ხო. და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მეძლევა საშუალება და მაქვს უფლება ამ ადამიანებისგან, რომ ეს სიმღერა რაღაცნაირ ინტერპრეტაციით შევასრულო. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება. გასაგებია, კარგი. ესე იგი ჩვენ ამ სიმღერას მოვისმენთ, ანუ ეს სიმღერა ჩვენ ვიცით, ხო? ეხა შე როგორც აღნიშნე, ნუ რა იცი, უფრო წინათაობა, შენ ეხა შეცოტა პატარა ხარ. ანუ მე არ ვიცი რა, ჩემთვის ახალი იქნება, ხო? შეიძლება, ხო, შეიძლება არიცოდე და ვიცი რომ ძალიან მოგეწონება, იმიტომ რომ საოცარი სიტყვები აქვს და მართლა მელოდია აქვს ისეთი, რომ არაჩვეულებრივი. დიდი მადლობა მარი კაკაცარავას არანჟირებისთვის და მის სტუდიას აი ესეთი კარგი ნაწარმოების შექმნისთვის და რა ვიცი, მე მგონი ძალიან მოეწონება ჩვენ სვენელს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მაგარი სიმღერა. სატელევიზიო პრემიერა საპირებ ალბათ. სატელევიზიო პრემიერა იქნება პროფილში, მაგრამ ჯერ არ დაიდარდოში. ნებისმიერი სიმღერის, ჩემი სიმღერის პრემიერა ხდება ას. ხო, ანუ არ დაიდარდო და შემდეგ ტელევიზია, ხო? არ დაიდარდო და ტელევიზია. კი ბატონო, ეხლა მაინტერესებს კიდევ აი საომავლო გეგმებზე, იგივე ალბომზე. საომავლო გეგმები წელს მაქვს ძალიან დატვირთული. ლაშა, მე როგორც ვიცი, აი შენ გაქვს რომ ძალიან ბევრი გასვლითი კონცერტები და საიდან ვიგებ? ეხლა თუ საქართველოში იგეგმება, ჩვენ ვართ რადიო პარტნიორები და თუ არა და Facebook-ის მეშვეობით, ესე იგი ინტერნეტი რა მაგარი რაღაცა ყოფილა, ვიგებ რომ აი ლაშას იქ აქვს კონცერტი, აქვს Zuckerberg-ს ვენაცვალე. ხო, ხო, მატყობინებს მოკლედ ყველაფერს და მაინტერესებს აი როგორია. ეხლა გეტყვი, ჩემო კარგო, განრიგი. ჩემო კარგო, გეტყვი, Ashdod-ში 24 მარტს Beit Lavronis საკონცერტო დარბაზში მაქვს კონცერტი, ბათიამში 26 მარტს მაქვს აუდიტორიუმში. მერე ირლანდიაში, დუბლინში მაქვს 2 და 3 მაისს ორი კონცერტი. მერე მაქვს გერმანიაში, კელნში და ბერლინში იგეგმება კონცერტი მაისში და მაისის ბოლოს უკვე, მაისის აპრილში უფრო სწორად და მაისის ბოლოს ალილოსთან ერთად იგეგმება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ ზაფხულამდე ფაქტობრივად როგორც მივხვდი, ყველაფერი უკვე გაწერილია და დაგეგმილია. ყველაფერი გაწერილია, მე არ ვივიწყებ ჩემს რეგიონებს, რა თქმა უნდა. ზესტაფონში გვაქვს 26 თებერვალს მე და ბატონ მურმანჯინორიას კონცერტი და
14-ში ქუთაისში გვაქვს ალილოს კიდე კონცერტი და მოკლედ საკმაოდ დატვირთული 2-ოციანი მომენტია. დატვირთული და რაც ყველაზე მთავარია, მინდა ეხლა გავაჟღე რომ ამ ჰოლდინგში ვაჟღერებ ექსკლუზივურად რომ ამა წლის 8 დეკემბერს გამართება ჩემი 50 წლის თავისადმი მიზღვნილი ღონისძიება, ანუ ჩემი იუბილე 8 დეკემბერს ფილარმონიის დიცა კონცერტი. უკვე ის გადაწყვეტილია. უკვე გადაწყვეტილია და მიდის მუშაობა რადიო პარტნიორი, რა თქმა უნდა. და ჩემი გადაცემა იყოს თან მოდი ახლა სიახლე. რადიო დუეტი თაკოსთან ერთად პარტნიორი. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის მუდმივი მეგზური და დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა გიორგის, დიდი მადლობა რადიო ჰოლდინგს ზოგადად ყველა ფრისათვის, რაც ისაკეთებს. მანამდე თან დაჯილდოვებაც გველოდება, ხო არ დაგავიწყო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და ოქროს ტალღა, ეს არის პროცესი და ეს არის ღონისძიება, რომელიც გვაბედნიერებს ყველას. და სტიმულს აძლევს ხელოვან ადამიანს. ნამდვილად, სტიმულს აძლევს, ერთმანეთს ხვდებიან, მიდის აზრთა გაზიარება, ყოველთვის საინტერესო სტუმარი ჩამოდის და ძალიან საინტერესო პროცესია. და რასთორებ, რაღაცა ეს შეფასება ხდება. ამ ადამიანებს აქვს ბედნიერების განცდა და ეს არის ძალიან დიდი სიხარული, იმიტომ რომ ჩვენ სიხარული და სიყვარული გვაკლია დღეს და ამიტომ ვართ ამ დღეში. გეთანხმები კი.